მისკეა. აბა, გულისმაგებით გამოვაცილოთ ჩვენი უღილავი სცენაზე. დაში, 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 დაში. გამარჯობა, გამარჯობა, გამარჯობა. და კიდევ ერთხელ გითხარით შენი სახელი? ნინო. რამდენი წლის გახდით თუ საიდუმლო არ არის? 9 წელი. ესენი ვინები არიან ეხლა უცბად რო გამარსთო? შენი მეგობრები არიან. შენმა მეგობრებმა დაბადების დღე მოგილოცეს? აი როგორ მოგილოცეს თუ საიდუმლო არ არის? გიმღერეს? არა ხო? აბა ესე უბრალოდ მოვიდნენ და გილოცავ დაბადების დღესო გეტყვენ? მეტი არაფერი? ეხლა ნახე. დამეხმარებით რომ მივულოცოთ დაბადების დღე? ვულოცავთ იმდენჯერ, რამდენი წლისას გახდა? ანუ რამდენჯერ? 9ჯერ, მაგრამ ყელი ძალიან რომ არ გვერკინოს და მოსაწყნად არ გამოგვივიდეს. თავიდან ცოტა ჩუმად დავრიცხოთ, ესე. გილოცავ. მერე ხმა მაღლა, უფრო ხმა მაღლა, უფრო ხმა მაღლა და მეცხრეზე უნდა დავანგრიოთ აქაურობა. შევთანხმდით? ყელი გავახუროთ ერთი და მოვემზადოთ. შენ თუ არ მოგეწოდება, მითხარი და თავიდან ვაყურებ მე კიდე. 3 2 1. გილოცავ! 2 გილოცავ! 3 4 5 გილოცავ! 6 7 მადლობა DJ, მადლობა. 8 ეხლა მოვემზადოთ. და ბოლოს ყველაზე ხმაურიანი 9 გილოცავ! დაში, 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 დაში მოვაყოლოთ, აბა დაში მოვაყოლოთ. რაღაცა დაშის დაჭერა შენ მეგობრებს, ხო? რაღაც დახლილები არიან, როგორც სასახლეში შეიძინეთ დიდი ხანი. ეხლა მითხარი, თამაშები გვიყვარს? შენ როგორი თამაშები გიყვარს? აი, სადაც ბევრი უნდა ვირბინო თუ ვერ უნდა ვიცებოთ? არა, არ მნიშვნელობა, ყველანაირი თამაშები გვიყვარს. დღეს შენთან არის ძალიან ბევრი სტუმარი მოსული. იცი ვინები არიან? ვინ აბა? ამათ გარდა ოღონდ. ვინ გიყვარს? რომელი გმირები გიყვარს? ფიფკია, კოპკია, სპაიდერმენი, ბეტმენი? სტიჩი გიყვარს? კაი, დავიმახსოვრე, სტიჩი მიყვარს. კიდე? ერთი თქვა. ჯამბაზები გვიყვარს? ჯამბაზები გვიყვარს? არა. გინახავს ეს ჯამბაზი? იცი როგორი სასაცილო შოუ აქვს, როგორი შოუ. ოღონდ, ეხლა ნახე. დადგა დრო, რომ ჩვენს პირველ სტუმარს დავუზარდოთ. თქვენი აზრით ვინ შეიძლება იყოს პირველი სტუმარი? აი, სტიჩი ერთი ვარიანტი განვიხილოთ. კიდე? კიდე ვინ? სპაიდერმენი, კაი. რას ფიქრობ, სტიჩი შეიძლება რომ იყოს პირველი სტუმარი? კარგი, ორივე ხელი ზემოთ და ძალიან ძალიან მაგარი ჯაშით შევაგებავთ. ჩვენს.